შიდა გასაკუთსა სამინისტრო მთელი ქვეყნის მასშტაბით თბილისში ბათუმში ქუთაისში ქვემო ქართლში შიდა ქართსა და გურიაში კომპლექსური ოპერატიული და საგამოძიებო ღონისძიებები ჩაატარა ნარკო რეალიზაციის საქართველოსში ნარკოტიკების უკანონო შემოტანის და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შეძენა შეнахვისათვის დაკავებულია 20 პირი ნარკოტიკების რეალიზაციის ბრალდებით ქვემო ქართში იმერეთსა და დედაქალაქის სხვადასხვა უბანში მათ შორის ფონიჭალის დასახლებაში დაკავებულია 14 ნარკორეალიზატორი. თანამშრომლები 20 წლამდე ვადით, ანუ ვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე არაერთი ფარული საგამოძიებო ოქმებდა ჩაატარეს, რითაც დადგინდა, რომ ბრალდებული ნარკორეალიზატორები ნარკოტიკულ საშუალებებს სისტემატიურად ყიდდნენ. პოლიციამ ნარკოტიკების უკანონო გასაღებისათვის დაკავებული პირებისაგან მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელა სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებების საკონтроლო შეສყიდვა და აღნიშნული შეສყიდებების ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერა. სამართალდამცველებმა დაკავებული ნარკორეალიზატორების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას ნივთკიცება დამოიღეს სარეალიზაციო დაფასოებული სხვადასხვა სახის განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები და სავარაუდოდ ნარკოტიკების გაყიდვის შედეგად მიღებული ფული. სამRenderTargetამ ჩაულებმა თბილისში, აჭარაში, გურიაში, ქვემოხარჩში, შიდა ქართსა და იმერეთში ბრალდებულების პირად და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას ამოიღეს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკები. კერძოდ, 25 ლოკაციაზე სარეალიზაციო და განთავსებული ნარკოტიკული საშუალება ალფა პვპ, განსაკუთრებით დიდი ოდენობით კოკაინი, მეტამფეტამინი, თებაინი 560 აბიサブოტექსი, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ჰეროინი, ფსიქოтроპული ნივთიერება და სხვა სახის ნარკოტიკები. ასევე ამუღებულია 6 შეკვრა დაფასოვებული ჰეროინის შემცველი ნარკოტიკული საშუალება, 5 აბიサブოქსინი და ელექტროსასწორები, 2 რევოლვერი და ვაზნები. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260, 19260, 261, 262, 265, 236, 236 და 273 პრიმა მუხლებით მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ქვეყანაში ნარკოტიკების გავრცელებისა და ნარკოტიკული საშუალებების წინააღმდეგ უკომპრომისო ბრძოლას აქტიურად განაგებს.